რეფორმა სტანდარტებში კომიტეტები და მეფუში მარიანჯაში ყავდა და მეთქვა რომ არათანაბრად პირობებში არიან და როგორი იქნება პოზიცია ამ რეფორმასთან დაკავშირებით. განათლებაში რომ მოგესალმებით, უღრმესი მადლობა რომ მომიწვიეთ. განათლების სისტემაში მთლიანად რომ რეფორმები გასატარებელია, ეს აშკარაა. ვერ პასუხობს დღევანდელების მოთხოვნებს და ეს პრეზენტაციები რომლებიც შედგა მაგალითად აი მასშტაბებების განთავისუფლება დამატებითი ბიუროკრატიული წნეხისგან, უნდა ეწერათ ანგარიშები და ასე შემდეგ, ჩემთვის ერთო მისაღებია. მისაღები აგრეთვე შეფასების სისტემაში ცვლილებების შეტანაც. ხოლო მართლა ძალიან ძნელია მე-12 კლასელ ახალგაზრდას 8 საგანი უნდა ჩააბარებინო ატესტატო, შემდეგ ვისაც უმაღლეს სასწავლებელში სწავლა უნდა კიდევ 4 საგანი და ასე შემდეგ. Ну, абсолютურად ხარს უჭერდი მე უნარების გაუქმებას, აი ამ უნარჩვევების საგნის გამოცდის გაუქმებას, ჯერ ერთი არ ვასწავლით საგანს და იმ საგანში გამოცდას ვაბარებინებთ. ეს ხელისეწყობი ფაქტორია კორუფციისთვის ხომ? მე მეორე თვითონ ეს ტესტები შედგენილი იყო ლოგიკურ აზროვნების უნარზე, ხომ? და აქ გამოიყენებოდა მათემატიკა, ეყნობოდა პირველი მათემატიკას და ესეც მხოლოდ როგორც ამბობენ 9 კლასამდე მიღებულ განათლებას, 9 კლასის ჩათვლით მიღებულ განათლებას და მეორე ეს იყო ვერბალური, ანუ ლიტერატურული ტექსტისა და მხატვრული ასოციაციის საფუძველზე. ფაქტობრივად აბიტურიენტმა უნდა გამოიცნოს არა წარმოაჩინოს არა თავისი ცოდნა ამ საგნებში მიღებული, არამედ შემდგენელის აზროვნების უნარი უნდა გამოიცნოს და მის მას მოერგოს, მის მიერ შედგენილ ტესტს მოერგოს. მე მაგალითად ასწავლიან პირობითად ფიზიკაში ასწავლიან არსებითად, ხომ? ფიზიკა რა არის? ფიზიკის არ სასწავლიან სკოლებში არა. ამ დროს გამოცდებში თხოვენ სხვა ინფორმაციას, უბრალოდ ფაქტობრივ ინფორმაციას, მაგალითად შეიძლება აინშტაინის ფარდობითობის თეორია იცოდეს ახალგაზრდამ, რომელიც გამოცდას აბარებს, მაგრამ არ იცოდეს აინშტაინის დაბადების წელი და ამაში ჩაიჭრას. და ამგვარი რამეები, თანაც ლოგიკური აზროვნება ჩემი საზრით ექსტრემალურ პირობებში არ უნდა ხდებოდეს მისი გამოცდა, მისი შეფასება და გამოცდა ექსტრემალური პირობებია. ექსტრემალურ სიტუაციაში მხოლოდ ცოდნა უნდა შეფასდეს. მე ასე მგონია, თუ კი მათემატიკაში მყარი ცოდნა ექნება მიღებული ახალგაზრდას, მას ლოგიკური აზროვნება გააჩნია, იმიტომ მათემატიკას და ისტორიას არამარტო ლოგიკაზე დაფუძნებელი, არამედ ლოგიკური უნარების გამღმავებელი საგნები არიან. ახლა თუ ვინმე მათემატიკას კარგად სწავლობს, მე ვერავინ დამარწმუნებს იმაში, რომ ან ისტორიაც არის ის შესაძლოა ინდონეზი არა, მაგრამ ან ისტორიაც იცის, რა თქმა უნდა, ისტორიას რომ კარგად წერ. ახლა მისაღებია, მხოლოდ ახლა აქ მეორე საკითხია. ცოტა მე მგონია ნაჩქარები იყო ამ განსაკუთრებით ამ ბოლო პრეზენტაცია, იმიტომ კომიტეტთანაც, კომიტეტის წევრებთანაც არ ყოფილა ინტენსიური კავშირი. ეს სამუშაო შეხვედრები უნდა ჩატარებულიყო და ალბათ საზოგადოებრივი აზრის მომზადებაც ასეთი რადიკალური რეფორმისთვის უნდა ხდებოდეს. თუ მე-11 კლასში ჩვენ ვაუქმებ და გასაუქმებელია, ეგრეთ წოდებული კატის გამოცდები, მაშინ მე-12 კლასშიც უნდა გაუქმდეს. ახლა მე-12 კლასელებს ვავალდებულებთ, რომ 12 საგანში ჩააბარონ გამოცდა. და მე ამ პროცესებში რა მინდა დავინახო და რას ხედავ უბრალოდ, რომ ცენტრალურ ფიგურად განსაკუთრებით აი სასკოლო განათლებაში ცენტრალურ ფიგურად ისევ მასშტაბებელი უნდა ვაქციოთ. ხოლო ჩვენ უუფლებო მასშტაბებლების ხარჯზე განათლების სისტემას ვერ ამოვწევთ. მასშტაბებლების უფლება უნდა გაეზარდოთ და დობა მასშტაბებლის მიმართ უნდა გაიზარდოს. მე ისიც გულისტკივილით მინდა დავაფიქსირო, რომ სპეციალური უმაღლესი სასწავლებელი, რომელიც პედაგოგებს უმომზადებს, ქვეყანას აღარ გააჩნია. არადა ამ სფეროში ქართველებს განსაკუთრებული წარმატებები ჰქონდა. მე შეგახსენებთ, რომ იყო მაგალითად პირველი ექსპერიმენტული სკოლა, სადაც ეგრეთ წოდებული ჩიქვანაიას სკოლა, ხო? სადაც მოღვაწეობდნენ ძალიან ცნობილი თეორეტიკოსები, მაგალითად ბატონი შალვა ამონაშვილი, რომლის გამოკვლევებითაც ბალტიისპირეთის რესპუბლიკები, შუა აზიის რესპუბლიკები, რუსეთიდანაც ინტერესდებოდნენ. სწავლობდი და მე ვკითხულობ ამას, ახლა შეხვედრები მაქვს დაგეგმილი მეცნიერებთან ამ თემატიკაზეც. სწავლობდი ეს უზარმაზარი პედაგოგიური გამოცდილება. რატომ გავანიავეთ ეს ხო? უშუალოდ ქართულ მენტალიტეტზე, ქართულ ცნობიერებაზე, ქართულ იდენტურობაზე მორგებული პედაგოგიური გამოცდილება იყო. ჩაბეჭდილება რომ დაპირისპირების შემდეგ რაც იყო შეკობრებულ დეპუტატთან თქვენ მოკოლეგებმა ესეთ როლი გამოთქვეს. გარკვეული პოლიტიკური ანგარიშის წორების თვის ხომ არ ჩაბეჭდილება რომ ეს არის გამოყენება? მოდით მე ამგვარ შეფასებას გავაკეთებ. მე პირადად
იმ ორდღიანმა შეხვედრებმა ჩვენი პოზიციები ძალიან დაახლოვა ერთმანეთთან, აი იყო ახლა ასეთა სხვადასხვაობა და საკმაოდ ენერგიულად ხდებოდა ამ განსხვავებული აზრის გამოთქმაც. მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მე პირადად პირველი დღითაც ძალიან კმაყოფილი დავრჩი და მეორე დღეს. თუმცა ორივე დღეს იყო ერთგვარი, აი ასე თუ სპლესკა, რა ქვია, აფეთქება, აი ამოფრქვევა ხანდახან, ემოციების ამოფრქვევა იყო, მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა და შევთანხმდით რომ მთლიანად აი ეს მოსამართლეებთან დაკავშირებული თემატიკაზე მსჯელობა აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. დავაკისროთ ეს ყველაფერი სამუშაო ჯგუფს, მან წარმოადგინოს კრიტერიუმები და ასე შემდეგ და მერე ვიმსჯელოთ უკვე კონკრეტულად ცალკეულ მოსამართლეებზე. აი ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, მე მეგონა ჩამთავრდა. ეხლა რატომ მოხდა ამგვარი აი ამაზრზენი? მე ის თვითონ ამ კაცს არც ვნახავ რომ ცდადო, მე იმ ფაილს არ გავხსნი. მე ამას გეუბნებით მე როგორც სიმონ ნოზაძე, პიროვნება სიმონ ნოზაძე. მე იმ ფაილს არ გავხსნი, მაგრამ თუ ვინმე ნახა, მე ეს არ ვიცი, დევს სადმე ეს ყველაფერი. იცით რა მგონია? ეს გაკეთებულია იმ ძალების მიერ, ვისაც არაცხობდა ერთიანობა აი ამ ქართული ოცნების გუნდის შიგნით. ამას იყენებენ დაპირისპირებული სპეცსამსახურები, იყენებენ ამგვარ მეთოდებს, რომ ერთმანეთს აურიონ სიტუაცია, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ვისი გაკეთებულიც არ უნდა იყოს, ეს უზნეო ადამიანის გაკეთებულია. ზნეობასთან ახლო დგომი არ არის ეს გუნდი და ეს ჯგუფი, ვინც ამას გააკეთებს. ჩვენ გვიგულივართ, როცა ეს კადრები ცოტა გამოიგივართ, ვარ ეჭვში შეიძლება უნდა გამოიწიოს გუნდივართ, არის ეს განცხადებები. თუმცა შემდეგი არ გვაქვს რომ ვიღაცამ კონკრეტულად აგო ამ კითხვას, ამ თემისთვის პასუხი. ამიტომ გიჩნდება თქო რა, მე სახელმწიფოს პასუხი ზღვეობას ატარებს. მოდით აქ ჯერეთი ლოგიკასაც უნდა მივყვეთ ამ შემთხვევაში, იმიტომ ვინ ნახავს ყველაზე მეტ სარგებლეს აი ამ სკანდალიდან, ამაგორებული სკანდალიდან, ეს ერთი. მეორე, სახელმწიფო ყველაფერზე სახელმწიფოა პასუხისგებელი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამგვარი თემების გამოძიება ურთულესი საქმეა, ასე მარტივად არ ხდება, ხო? თუმცა ყველა ვიცით როდის გაკეთებოდა და ვინ გააკეთა ჩანაწერები. ახლა მე ვინმესკე ხელს ახლა ვერ გავიშვერ, ვისი გაკეთებულია? მე ამას ვერ დავასახელებ, არ ვიცი და იმ მიზეზის გამო, მაგრამ თუ გავყვებით ლოგიკას და როდესაც შეფასება ხდება რაიმე ფაქტისა, მაშინ ინფორმაციის მთელი მასივი უნდა ჰქონდეს, მათ შორის ოპერატიული ინფორმაციაც უნდა ჰქონდეს, გამოძიებებისგან მიღებული ინფორმაციაც უნდა კონდეს, პოლიტიკურ პროცესებს რა თქმა უნდა ყველა ვაკვირდებით და მე პირადად ეს ყველაფერი ვიცი, მაგრამ მე არ ვიცი სპეციფიკური ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული ოპერატიული ინფორმაცია. უნდა გამოიძიონ, ახლა დავავალდებულოთ რომ გინდა თუ არა ყველა საქმე უნდა გაიხსნას, ეს არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. მე ამ დარგის სპეციალისტი ვარ და ვიცი, ასე მარტივი არ არის ამგვარი საქმეების გამოძიება, მაგრამ მე რა მგონია, იცით, პრევენცია უნდა მოხდეს ისეთი, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს სიტუაცია ისეთი, რომ ამგვარი რამის გაკეთება გულშიც ვერ გაევლოს ვინმემ და ვერ გაბედოს. თანაც ერთი რამ იცოდეთ, თუ რაიმე ინფორმაციას მაკომპრომეტირებს ვარქმევთ, მაკომპრომეტირებელ ინფორმაციას, მაკომპრომეტირებელ ინფორმაციას ზალა აქვს მანამდე სანამ ის გამოქვეყნდება. გამოქვეყნების შემდეგ მის ზალა იკარგება, ასე ვთქვათ. დიახ. დიახ, თქვენ მითხარით. 71%-მა არის ის ინარის მისი მაჟორიტარი. 59% თავობის აქტივობებს თუდად ახასებს. 23% კრიმინალურ მდგომარეობას. 27% ამბობს, რომ სამსახურში ნეპოტიზმი და ახლობლობა და ნაცნობობაა საჭირო. ზოგადად, რამდენად სამწუხაროა თქვენთვის ეს ყველაფერი? შესაძლოა რომელიმე სამაჟორიტარო ოლქში არ არის, არიციან ვინ არის მათი დეპუტატი, მაგრამ მოდით ხაშურში ეს ბოლო 15-20 წელიწადი ამის პრობლემა არ არის. ხაშური სამომრჩეველმა იცის ვინ არის მისი დეპუტატი. სხვა საქმეა ჩვენ მუშაობას, ჩემი წინამორბედების მუშაობას როგორ აფასებენ, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მე არ ამგონია რომ ჩემზე მოსახლეობის ნახევარმა მაინც არიცოდეს ვინ არის მათი დეპუტატი, ასე ვთქვათ. ეს ერთი. მეორე, ახლა როდესაც მთავრობის შეფასებაზეა ლაპარაკი, თქვათ იქ 51% დადებითად აფასებს მთავრობის საქმიანობას, თანაც გაითვალისწინეთ, რომ ეს კვლევები ჩატარებულია არჩევნების შემდგომ ახლო პერიოდში, მაშინ როდესაც ინტენსიური დამუშავება ხდებოდა საზოგადოებრივი აზრის სხვადასხვა ტელევიზიების მიერ. მე არ გავიჩნდი ხერც, გავიშვერ ხელს მხოლოდ ერთი მხარისკენ.
ერთი მხარე შესაძლოა უფრო აქტიურობდა, მაგრამ არც მეორე მხარე აკლებდა, ხო? ასე ვთქვათ, ამ საზოგადოებრივ აზრზე მუშაობას. და იცით, ვითომ კორუფციული სკანდალები, რომელიც წამოიწია მაშინ იმ პერიოდში და სხვა ასეთი ამგვარი თემები, გვინდა თუ არ გვინდა ნებისმიერ ჩვენ გაზე, ნებისმიერ მაყურებელზე გავლენას ახდენს. მე ასე მგონია ორი თვის მერე, სამი თვის მერე რომ ჩატარდეს ანალოგიური გამოკვლევები, უფრო სხვა შედეგები დაიდება. თანაც გააჩნია კითხვა, როგორ არის დასმული ამასაც თავისი ხელოვნება კითხვის დასმასაც და ჩვენ შეგვიძლია კითხვის დასმით დავაკვალიანოთ რესპონდენტი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მთლიანად NDI-ს როგორ შეიძლება ახლა ასეთ სოლიდურ ინსტიტუტის, ასე ვთქვათ, აზრს ანგარიში არ გაეწიოს. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, რაკიღაი სამ ციფრებს ამბობს, ესე იგი ეს ტენდენციებია რაღაც ამგვარი და ამგვარი ტენდენციებზე წარმოდგენა არსებობს არა მარტო საქართველოში, არამედ მის გარეთაც. მაგრამ ის რომ აღიარებს უმრავლესობამ აღიარა რომ არჩევნების დათვლის მიმართ ამ ჩატარების მიმართ პრეტენზია არ აქვს მოსახლეობას, ეს ძალიან კარგია. თანაც თუ მიაქციეთ ყურადღება, რა თქმა უნდა მაღალი პროცენტი არ არის 27%, რომელიც ქართულ ოცნებას უჭერს ხარს უპირობოდ, მაგრამ ორჯერ უფრო მეტია და კიდევ უფრო მეტ 12%-ია მეორე ადგილზე ყოფი პოლიტიკური ძალის რეიტინგი. ასე რომ მართველი ძალისთვის ეს საგანგაშო არ არის, თუმცა ბევრ რამეს და მაგალითად კორუფციასთან დაკავშირებულ ამ იმ განწყობას მოსახლეობაში არსებულ განწყობას აუცილებლად ანგარიში უნდა გაეწიოს და შესაძლოა ეს იმანაც გამოიწვია რომ მომრალ და გამოვლენილი ფაქტები კორუფციისა, რომელსაც აი შესაბამისი სამართალ დამცავი სტრუქტურები გამოავლენენ და აფიქსირებენ, აი დააკავებები იყო რამდენიმე მაგალი თანამდებობის პირისა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გავლენას ახდენს ამომრჩევლის განწყობაზე, ეს რესპონდენტის განწყობაზე, მაგრამ ამ თემას ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა მიხედოს კორუფციის ფონდია. ახლა მე არ ამგონია, ახლა ვინმე ვგრძნობდეთ, რომ ჩვენ კორუმპირებულ სისტემაში ვცხოვრობთ. არ ვცხოვრობთ და თანაც იქ თუ დააკვირდით რესპონდენტების აბსოლუტურმა უმრავლესობამ კორუფციაში, აი ნეპოტიზმი დაუკავშირა კორუფციას, ესე იგი ნეპოტიზმით კორუფციულ გარეგებებს დაუკავშირა ნეპოტიზმი, წერია, მიწერია კიდევაც ზუსტად ამის ფორმულირება. იცით, ახლა საქართველოში დიდხანს იქნება შემორჩენილი ერთმანეთის განწყობაზე ანგარიშის გაწევა და რეკომენდაციის გაწევა იმ ადამიანზე, ვისაც უკეთიცნობ, ვისი საქმეთის ეგ უკეთებს. ხიახ. საგადრო თემაზე პარტიის თავმჯდომარემ, მოცნების თავმჯდომარემ, როდესაც აი ეს შეხვედრები იყო, მაშინაც თქვა და აფიქსირა თავისას, რომ აუცილებლად უნდა გაძლიერდეს საგადრო ცვლილებები, განხორციელდება და გაძლიერდება და გთხოვა მაჟორიტარ დეპუტატებს, რომ წარმოგვედგინა ახალგაზრდები, პერსპექტიული ახალგაზრდები 4, 5, 10 კაცი. მეც წარვადგინე მაგალითად ხაშურის მუნიციპალიტეტიდან რამდენიმე პერსპექტიული ახალგაზრდების შესახებ ინფორმაცია მივაწოდე და ეგრეთ წოდებული CV გადაუგზავნე. ბუნებრივია, აი ამ თემებზე ხელისუფლებამ, ხელისუფლების ყველა შტო მათ უფრო განსაკუთრებით აღმასრულებელმა ხელისუფლებამ და საკანონმდებლო ხელისუფლებამ ინტენსიურად უნდა ითანამშრომლოს. რა თქმა უნდა, პარლამენტი, როგორც საპარლამენტო რესპუბლიკის წამყვანი სტრუქტურა, აქტიურ მონაწილეობას უნდა იღებდეს საგადრო პოლიტიკის განხორციელებაში და უნდა შეიქმნას ერთიანი სისტემა კადრების მომზადებისა და აღზრდის ერთიანი სისტემა და ეს ბევრ სტრუქტურაში აღარ არსებობს. ყველა დონეზე, ნებისმიერ დონეზე, რა თქმა უნდა, მაგრამ აღზრდა უნდა დაიწყოთ ძირეული რგოლიდან და მაგალითად, აი დეპუტატების ჯგუფმა პრემიერ-მინისტრს მივწერეთ წერილი, რომ აუცილებლად აღადგინონ უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი აკადემიის ბაზაზე რაღაც სასწავლო ცენტრი, სასწავლო დაწესებულება აღდგეს. შესაძლოა რა ინფორმით, როგორც რა 10-15 წლის წინ არსებობდა, მაგრამ აუცილებელია, აი კადრებს, ვთქვათ, უსაფრთხოების სპეციალისტი ისეთივე სპეციალისტია, როგორც ეკონომიკის სპეციალისტი, როგორც იურისტი, მათ შესაბამისი მომზადება ჭირდებათ. აი ეს სისტემა უნდა შეიქმნას, აი აღზრდის სისტემა და მათ შორის იერარქიული წინსვლის სისტემაც. ადამიანი, რომელიც ერთ ადგილზე კარგად წარმატებულად მუშაობს, მას შეუძლია გარკვეულ დონემდე გაიზარდოს და აი ამ ზრდაში ხელი უნდა შეუწყოს ხელისუფლებამ და ამასთანავე მათი მომზადება, ხელმძღვანელი კადრების მომზადება უნდა ხდებოდეს და ამის გამოცდილება საქართველოს გააჩნია.